ანდრო გოცირიძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბანო ანდრო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში შეგვიფასეთ ფაქტი, ძალიან სწრაფი სატელიტური ინტერნეტი და საქართველოს Starlinkის რუკაზე, როგორ აფასებთ ამ ამბავს? პირველ რიგში დიდი მადლობა პატუჟებისთვის. 21 საუკუნე ტექნოლოგიების საუკუნეა, მოგეხსენებათ, ამიტომ ნებისმიერი ტექნოლოგიური სიახლე, რომელიც საქართველოში შემოვა, არის ყველა შემთხვევაში წარმატების საწინდარი, განსაკუთრებით ინტერნეტი, რადგან საქართველო, როგორც ფაგორიანი ქვეყანა, ძნელადმისადგომი ქვეყანა, მთლიანად არ არის დაფარული ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელით ამ ტექნოლოგიით და შესაბამისად აი ამ, ასე ვთქვათ, ნიშას დაიჭერს Starlink-ი, იმიტომ რომ მართალია Starlink-ი ვერ ეწევა კონკურენციას ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელისა, ოპტიკურ ბოჭკოვანი ტექნოლოგიებისა, თუმცა ის ძალიან კარგია ისეთი ადგილებისთვის, სადაც ამგვარი ტექნოლოგია ჯერ კიდევ ვერ აღწევს საქართველოში. აი მაგალითად თაში, მაღალ წერტილებში, სადაც არ არის ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი, ზოგიერთ სოფელში სადაც ჯერ მიყვანილი არ არის და საკმაოდ ძვირი ჯდება ეს პროექტი. ამიტომ Starlink-ი არის თანამგზავრული, მაყურებელს რომ კარგად ესმოდეს, სადაც გადაცემა ხდება თანამგზავრების მეშვეობით. შესაძლებელია მას სიმძლავრე, სიჩქარე, ისეთი სწრაფი არ ქონდეს, იმ დოზით არ ქონდეს, რადგან ოპტიკას აქვს, თუმცა სავსებით დამაკმაყოფილებელია მონაცემების მიღებისთვის, გადაცემისთვის და ამავდროულად. რაც შეეხება ფასს, მართალია ერთულ მოსახლეზე კერძო პირისთვის ეს შეიძლება ცოტა ძვირი იყოს, თუმცა მისი გაზიარებაა შესაძლებელი, შეიძლება ეს რაღაც პატარა თემა იყიდოს, პატარა ვთქვათ სამეზობლო მიყიდოს, თუ შეიძლება ასე ვთქვათ და შემდგომ გაზიარდეს რამდენიმე ადამიანს შორის, რაც გააიაფებს ბუნებრივი ამ ტექნოლოგიას. კი ბატონო, ეს გავიგეთ. უსაფრთხოების თემაზე მინდა კითხოთ, რამდენად ზრდის ეს უსაფრთხოებას ისეთი მოწყვლადი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა მაგალითად, თუ პირიქით რისკებს აჩენს, აი რუსეთის შემთხვევაში ეს უსაფრთხოებისთვის სატელიტური ინტერნეტი ქვეყანას ეხმარება სწორად გამოყენების შემთხვევაში, თუ ეს არ არის ერთმანეთთან კავშირში? ისეთ რასაკვირველია, უსაფრთხოება ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია ზოგადად ინტერნეტისა, მაგალითად იგივე ოპტიკურ ბოჭკოვან კაბელს, რომელსაც საუბრობთ, მართალია თავად ტექნოლოგია უსაფრთხოა და მისი, ასე ვთქვათ, გამოყენება, ვთქვათ, მიყურადებისთვის და ასე შემდეგ საკმაოდ რთულია, შეუძლებელი დღეს არაფერი არ არის, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ვინ ახდენს ოპტიკით ქვეყნის უზრუნველყოფას. თუ ამას რუსული კომპანია განახორციელებს, ბუნებრივია მაშინ მას ყველანაირია ეს შესაძლებლობები ხელში უჭირავს, რომ თანა ეს ფაქტორით ჩართოს, მოგისმინოს მონაცემები, მოხსნას ნებისმიერ, გამოგირთოს იმ დროს, როდესაც მას ეს ჭირდება და ასე შემდეგ. ამიტომ არის რომ საქართველოში ყოველთვის, ყოველ შემთხვევაში ექსპერტები და დარგის სპეციალისტები ეწინააღმდეგებიან იმას, რომ ამგვარი პროექტები განახორციელოს რუსულმა, ასე ვთქვათ, კომპანიამ. იქ იყო სხვადასხვა რუსული კომპანიის მისწრაფება, მაგალითად კავკასუსისგან ქსელის ყიდვისა, მაგალითად ამგვარი პროექტების განხორციელებისა ჩვენ მთიან რეგიონებში. თავისთავად კარგია და შესაძლოა ბივატელმა იფიქროს, რომ რას ეწინააღმდეგება ხალხი, როდესაც მთის მოსახლეობას ექნება, ვთქვათ, ინტერნეტთან ბუნებრივად წვდომა. ეს ნამდვილად დასავლური პროექტია, თუ ესე სოფხედველობრივად ავიღებთ, მაგრამ თუ ამას განახორციელებს რუსული კომპანია, ბუნებრივია ეს საფრთხე შემცველია. ხო, აქ არის კითხვა. მასკი, რომელთანაც ძალიან ბევრი კითხვა იყო, ჯერ პირველ ეტაპზე, ომის პირველ ეტაპზე Starlink-ი ძალიან დაეხმარა უკრაინას ომში და მერე იყო, როცა მან გამორთო უკრაინისთვის სატელიტური ინტერნეტი Starlink-ი და მიზეზი იყო რუსული სამხედრო ხომალდების არ დაბომბვა, ანუ ამით აკონტროლებდა მარტივად უკრაინა. მერე იყო წინააღმდეგობრივი კიდევ ერთი კრიტიკა მასკის მიმართ, ამჯერად ახლო აღმოსავლეთში, ომის დროს რამდენიმე კვირის წინ, ხო პრინციპში ალბათ 10 დღის წინ, როცა მან თქვა, რომ პალესტინა ღაზას მისცემს, რომელიც საერთოდ ინტერნეტის გარეშე იყო დარჩენილი წვდომა Starlink-ზე. ხო, წინააღმდეგობრივად ფასდება მასკის ფიგურა ამ გადაწყვეტილებების შესაბამისად. თქვენი დასკვნები ამ მიმართულებით? პრობლემური საკითხია, სადღაც აი ამ კომპიუტერულ ეთიკას უკავშირდება. რთულია, როდესაც ამხელა პროექტი და ქვეყნისათვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი პროექტი არის ერთი პიროვნების ხელში, ვინც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ პიროვნებას გარდა სამართლისა არეგულირებს მისი გარკვეული შეგრძნებები, მისი აღქმები. აი ჩათვალა მასკმა, რომ უკრაინას სწორ საქმეს აკეთებდა და დაუჭირა მხარი უკრაინას, მაგრამ ერთხელაც ჩათვალა, რომ ყირიმის აკვატორიაში, თქვათ, რუსული გემების განადგურება უფრო დიდ დონეს გამოიწვევდა, ასე შემდეგ. ასე რომ მე არ ვიცი, ქვედა რა დინებები იყო, ჩვენ ამას არავინ გვეტყვის, თუმცა შესაძლებელია მასზე ფინანსურადაც ზემოქმედება. ახლა არავის გაუკვირდეს, რომ თქვათ, ადამიანი პირველი ნომერია, ხო, სიმდიდრით, მაგრამ ყოველას დამატებითი ფინანსები არავის არაცხენ და ან შეიძლება იდეოლოგიური მოსაზრებებით და მან არ დაუჭირა უკრაინის აი ამ შეტევას მხარი. უკრაინელები ამბობენ, კომპეტენტური პირები, რომ ამან მნიშვნელოვნად განაპირობა შეტევის შეფერხება, რადგან ინტერნეტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი კომუნიკაცია დღევანდელ სამხედრო თემაში. იგივე არის საქართველოსთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ის რომ სტარლინკი ხელმისაწვდომია ჩვენთვის მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენ არ ვიცით როდის იქნება ის, ასე ვთქვათ, ჩვენთვის საშიში, მასკისთვის ახინტერნეტის, რა თქმა უნდა, ამიტომ კრიტიკული ინფრასტრუქტურა ეს არ ამაზე არ უნდა გახდეს დამოკიდებული სახელმწიფოს ფუნქციონირება, ალბათ არც გახდება, რადგან ეს არ არის განკუთრებული თქვათ კრიტიკული ინფრასტრუქტურისთვის, თუმცა როდესაც კერძო პირის ხელში ამგვარი კრიტიკული სერვისი, ის ყოველთვის უნდა იყოს გარკვეული ყურადღების ქვეშ და აუცილებლად სახელმწიფომ თავის ინტერესი უნდა ჩადოს, რომ ესე იგი ერთია სერვისის არ ქონა და მეორეა მიჩვეული სერვისის გამორთვა, მაშინ როდესაც ამაზე გარკვეული მოქმედებებია აწყობილი. დღეისათვის, როგორც ვთქვა, ეს საქართველოს ინტერნეტიზაციას ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ ისეთ რეგიონებში შევა ინტერნეტი, სადაც არ არის და ჩვენ იმედი დავიტოვოთ, რომ ამ ინტერნეტით ჩვენ მართალ ხმას, სიმართლეს, დეზინფორმაციის საწინააღმდეგო გარკვეული ინფორმაციას მივაწვით იმ მოწყვლად ჯგუფებს, რომლებიც სამწუხაროდ მართლაც ჩვენ რეგიონებში არიან და რადგან იქ არ შედის სწორი ინფორმაცია, ამიტომ რუსული პროპაგანდის მსხვერპლი ხდებიან, გნებავთ კერძო პირების ენით გადატანილის და გნებავთ აი ძველებურად თქვათ გაზეთები და ამჟამად რუსეთი მოქმედებს, მაგრამ თუ ამ ვაკუუმს არ შეავსებს სწორი ინფორმაცია და სწორი მხარე, ეს შეიძლება სარისკო ფაქტორათაც მოგვევლინოს ქართულ რეალობაში. კი ბატონო, და ბოლოსკენ მიმყავს საუბარი, ბატონო ანდრო, აქ მინდა კითხოთ, უსაფრთხოება ქვეყნის, ისეთი მოწყვლადი ქვეყნის კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას, როგორიც საქართველოა, რისკები, ჩვენ ხშირად გვესმის დებატები ხოლმე, როცა კანონში ცვლილება, იქ კომუნიკაციების შესახებ კანონში, ასე შემდგომ, რა რისკებია ეს, ცენზურა თუ არ არის ცენზურა, ხელმისაწვდომია თუ არა მე რუსეთისთვის ეს ყველაფერი და ასე შემდგომ. თქვენი აზრით, აი სად არის პრობლემა დღეს ამ სფეროში? ერთი უკვე ახსენეთ, რომ ერთი ადამიანის ერთი რუსული კომპანიის ხელში არ უნდა იყოს სისტემა. სად არის პრობლემები და რაზე უნდა აკეთებდეს აქცენტს ისეთი ქვეყნის ხელისუფლება, რომელიც 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული? დღევანდელი საქართველოს გადარჩენის ერთადერთი გზა არის სრული ინტეგრაცია დასავლეთში, დაწყებული სტატუსით, მაგრამ სტატუსი არ არის გზის დასასრული, სტატუსი გახლავთ გზის დასაწყისი. ყველა ის მოთხოვნა, რაც აქვს ევროპის კავშირს და რაც აქვს ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, იმისთვის კი არ კეთდება, რომ ეს მათთვის არის მნიშვნელოვანი, რომ შენ ასეთი მიგიღონ. ეს გააძლიერებს საქართველოს, ეს გააძლიერებს საქართველოს მდგრადობას რუსული აგრესიის წინააღმდეგ და ჩვენ კარგად ვხედავთ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებში, რომ შესაძლოა ამ ყველაფერს თავი ერთი აქვს, ავტოკრატია ირანში, ავტოკრატია რუსეთში, მაგრამ რუსეთი, მხოლოდ რუსეთი არ არის ერთადერთი საფრთხე საქართველოსთვის. აი ისევ წამოიწია ტერორისტული საფრთხე, როგორც განვითარდება ახლო აღმოსავლეთში მოვლენები, დიდ გავლენას იქონიებს ბუნებრივია საქართველოზე. იმ დილემაში, რომელიც გახლავთ, დემოკრატია თუ უსაფრთხოება, აქ იგივეობის ნიშანი ვერ ისმევა. ერთადერთი დიახ, დემოკრატია უზრუნველყოფს უსაფრთხოებას. დემოკრატიის გარეშე უსაფრთხოება შეიძლება იყოს ძალიან ხანმოკლე, როგორც მაგალითად რუსეთისთვის პუტინის რეჟიმი შესაძლოა წლების მანძილზე ყოფილიყო ეფექტური, მაგრამ დღეს ვხედავთ, რომ ის ეფექტური არ არის. მიუხედავად საქართველოს არც რესურსი აქვს და არ შეიძლება რუსეთის ხელა და თუ ის დარჩება სტრატეგიული პარტნიორების გარეშე რუსეთთან ომში, ამ ომს ომიც აღარ ერქმევა, დასრულდება იმ დღესვე, რა დღესაც ამას რუსეთი გადაწყვეტს. ამიტომ ჩვენი ერთადერთ შესაძლებლობა არის დემოკრატიის კონსოლიდაცია, მაქსიმალური ევროინტეგრაცია და დასავლური ინტეგრაცია სამხედრო თუ სამხედრო პოლიტიკურ ალიანსებში, სანამ რუსეთს ხელფეხი აქვს შეკრული, გნებავთ უკრაინის ომში და გნებავთ ახლო აღმოსავლეთში. მართალია, ეს ყველაფერი შესაძლოა რუსული ინსპირაციითაც კეთდებოდეს, მაგრამ ასეა თუ არ არის, ასე რუსეთი მაინც იქ არის დაკავებული. სანამ ის ამისგან გათავისუფლდება და ჩვენთვის მოიცნის, ან მას სასიცოცხლო მნიშვნელობის ექნება ჩვენზე კორიდორის გაჭრა, ჩვენ მანამ უნდა მოვახდინოთ იმდენად კონსოლიდაცია ჩვენი პარტნიორების, რომ შევძლოთ გარკვეული უსაფრთხოების ქოლგის უზრუნველყოფა. დიდი მადლობა ანდრო გოცირიძეს ექსპერტული შეფასებებისთვის.